გახდა ასევე ბრინჯაოს მედლის მფლობელი ონიანიც და აბრამიშვილიც. შემოდიან მეტოქეები. ძიმე წონოსნები ამ მასაკობრივი კატეგორიისა ფინალური წყვილის მონაწილენი. დაიწყო შეხვედრა. პირველი 30 წუთიანი მონაკვეთიც იწურება უკვე აქ მსაჯები აქტიურობისკენ მოუწოდებენ შარიკაძეს. ფიქშეს ვარაუჟაროსია ჯერ. აი გამწოებაზე არც ერთი არ წასულა, თუმცა შეტევების მცდელობა არის უფრო. ტემპი არის აი ისული სადა ახლა შარიკაძემ და შემდეგ ხო ეს არ შეიძლება ახლა თულა პაპაშვილს თავისი ლეცე მოყვა აშკარად არავითარი აქტიურობა პაპაშვილს არ გამოუჩენია. 0-0 დარჩა ანგარიში. ალბეთ შევიდა თუ შედის პაპაშვილი ცდილობს. აი ხა 30 წამიანი აჩვენეს უკვე შარიკაძის ხარეს, ჩაიურთეს კიდევაც მას. ისევ ფეხში შესაძლებლობა ქონდა პაპაშვილს, ანუ ის აგრძელებს თავის აქტიურობას. აი აქ და აქ ახლა დაუბლოკა და ორქულიანზე გადაიყვანა უკვე შარიკაძე. შესაბამისად 30 წამი უკვე მას დაგარკვეს გადაცდა გადარჩა ეს ისარგებლა ამ ეპიზოდით და მოიპოვა ორი ქულა. ორივე საკმაოდ პირველი რაღაც რამდენიმე ნახევარწლიანი მონაკვეთის შემდეგ ორივე საკმაოდ აქტიურად ჭიდაობს, ვერ ვიტყვი ხარ რაღაცა პასიურობს. ხო აი ზედა ორი წონის ფინალი ყველაზე ისე იყო სტრაფტემპიანი ნამდვილად იყო და უფრო სანახაობრივი იდგმებოდა ზოგიერთ ქვედაწოლს. ჯერჯერობით ასია შარიკაძე წინ არის, რომ ჯერ კიდე საჭიდაო გვაქვს წამები 20 წუთ წამზე მეტი 25 წამი პირველ ნახევარში შარიკაძის ცრუ შესვლა ფეხში. აქ რაღაც ფეხს იტკიებს პაპაშვილი. ბოლო წამები რამდენიმე დაახლოებით 15-20 წამი არ აქტიურობდა, არ მიდიოდა შეტევაზე და როგორც ჩანს სწორად ეს იყო მიზეზი. განახლდა შეხვედრა ისევ ისეთივე სტრაფტემში, ძალიან მათ უტევენ ერთმანეთს, თუმცა ამასობაში უკვე დროც იწურება. აგე მოგვერდიც კი სადა პაპაშვილმა, მაგრამ დროა მოიწურა უკვე, ამიტომაც გააჩერა მსაჯმა. პირველი პერიოდი 2-0 მოიგო თბილისელმა სპორტსმენმა ლუკა შარიკაძემ. აი აქ ახლა გორელთა საკუთარი ფრთხილების კამთან მესამე წარმომადგენელი მივიდა და მსაჯმა მაშინვე გააბრუნა. უკან ესეც კარგია, როდესაც წესრიგის დაცვას ყურადღება ექცევა. შენ შემდეგ ხო ამის შემდეგ ორი დაჯილდოება გვექნება გუნდური პირველობის გამარჯვებულის გამოცხადება, რომელსაც აუცილებლად მოახსენოთ მაყურებელსაც. ჩვენთან კი გრძელდება, განახლდა შეხვედრა და დაიწყო მეორე პერიოდი. მოდი დაგაკეთდება ილეთები. ძალიან სტრაფტემში დაიწყო, ცოტა ზედმეტად. აი აქ რა ვიცი, ხო ვერ გეტყვით რითი არის უკმაყოფილო პაპაშვილი, ცოტა არ იყოს ოფისადმი, ცოტა რაღაც ისეთი დამოკიდებელი გამოვიდა. ეს მუხლი მან ნიტრიალიზმოს დაიშალა როგორც ჩანს. რა თავზე ჩამორტყმაზე იყო უფრო მსაჯის რეაქცია, ანუ ამიტომ მოუწოდა მან დაშოშმინებისკენ სპორტსმენებს და პაპაშვილი მეერაზე დაბრაზდა ვეღარ გეტყვით. თუმცა შეხვედრა ისევ გაგრძელდა, ჯერჯერობით პავაც 2-0 გახლავთ ანგარიში თბილისელ ლუკა შარიკაძის სასარგებლოდ და აი ახლა მაგრამ არა.
ფეხის ამოსვლა სადა თუ კარგად დავინახე პაპაშვილი. არა, თავის ილეთზე ჩავარდა და შემდეგ საჯმა თან იქ ფეხსაც იტკიეს პაპაშვილი და საჯმაც როგორც ჩანს ამიტომაც. ჯუს ნახევარი. ახლა ითხოვენ მაყურებლები და მსმენელები ორქულას, მაგრამ შემესაც არის შესაძლებელი. აიყვანა ფეხიდან შარიკაძე. აა და და არა, გიგოვისკია და თავშიცავს პაპაშვილი. საჯმა კლავ წამოაყენა. ეტოქები შეხვედრა გაგრძელდება დგომში. ან დაიღალა ძიმეს უნთხეს პაპაშვილი ისეთი სამისიერა თო არ მოელოდა ეს წინააღმდეგობა, ეს წინააღმდეგობა შარიკაძისგან და არ მოელოდა. ინგავის ჩამოშევოდა, თუმცა ის მარცხენა მუხლით აწუხებს ახლა აშკარად ფეხის ტივა ნამდვილად ხარ. აშკარად უფრო ტემპიანად დაიწყო მანეს შეხვედრა. ამასობაში 55 წამე შეხვედრის დასრულებამდე. ახლა შარიკაძემ რაკნა რა გააკეთა, წავიდა შეტევაზე, შემდეგ გაჩერდა თითქოს, თუმცა საბოლოო ჯამში მაინც მანის არ გებლა ამ ეპიზოდით და არ შეუშვა მომენტია. აქედა გამიდა თავის დაძვენა პაპაშვილის გრაუთი თქმის აღარ წევს ეს წამარცხება და თან დაიღალა ამის რა ხარისხის რომაქს 4-0 ასეთი ანგარიში დაწინაურდა ლუკა შარიკაძე თბილისელის მოწინააღმდეგე. შვედიერ შვედიერი ოთხულიანი მონაკვეთი წინა მოგება. ბოლოს აღარ უწევდა უკვე შარიკაძე წინა პაპაშვილი წინააღმდეგობას, ესე ამგვარად გათამაშდა ბოლო ოქროს მედალიც. ის მოიპოვა თბილისელმა ლუკა შარიკაძემ, მეორეზე იყო საბა პაპაშვილი გოველი, მესამეზე ქუთაისელი მათეონიანი და თბილისელი გიორგი აბრამიშვილი. მედლების შეცვლა ესეთი არის: გორმა მოიპოვა 4 ოქრო, 3 ვერცხლი, 5 ბრინჯაო, თბილისი 3 ოქრო, 2 ვერცხლი, 3 ბრინჯაო, ქუთაისა 1 ოქრო, 2 ვერცხლი, 1 ბრინჯაო, თითო ოქროს მედალი აქვს ამპოლაურსა და საჩხერას.